ამ მოქალაქეების ლიდერი ლევან იოსელიანი, რომელმაც უცოტა ხნის წინ მედიას ასეთი რამე განუცხადა, რომ სამი პარტია, რომელიც სამუშაო ჯგუფებს პროტესტს უცხადებს და ვინც ამ ფორმატში მონაწილეობდით შეურაცხყოფას გვაყენებს, აღმოჩნდა, რომ საარჩევნო საკითხებზე ორჯერ შეხვდა ქართულ ოცნებას. შეგახსენებთ, რომ არის საუბარი საარჩევნო კოდექსზე, რომელთან დაკავშირებითაც უცოტა ხნის წინ ვენეციის კომისიისა და ევთოოდირის წინასწარი შეფასებები გახდა ცნობილი და ახლა უკვე მიმდინარეობს გადამუშავებულ ვარიანტზე მუშაობა. ამასთან დაკავშირებით იცით, რომ ოპოზიციას ამ სამუშაო პროცესებთან დაკავშირებით ბოიკოტი აქვს გამოცხადებული და არ იღებს სამუშაო ჯგუფებში მონაწილეობას. ლევან იოსელიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონ ლევან, გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველ რიგში, ვიდრე სამუშაო შეხვედრებზე დავიწყებდეთ საუბარს, თქვენ სამ განცხადებას უფრო მეტი დეტალი თუ შეიძლება რომ შემოგთავაზოთ, დავიწყოთ მიხელ სააკაშვილის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. თქვენი კომენტარი მაინტერესებს. აი, მაგალითად, ოპოზიციის ერთი ნაწილი აცხადებს, რომ საზოგადოება და სახელმწიფო განსაკუთრებული გამოცდის წინაშე დგას, უნდა გადაწყდეს თანამედროვე ქართული სახელმწიფოებრივის ბედი და მიხელ სააკაშვილის საკითხი აქ ერთ-ერთი მნიშვნელოვანია. თქვენ შექმნილ სიტუაციას როგორ უყურებთ, როგორ აფასებთ, ვიდრე გამოსავალზე ვისაუბრეთ, პირველ რიგში ეს სიტუაცია რო შეაფასოთ? დიახ, საქმე მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. იცით რა არის, ამაზე ბევრჯერ გავაკეთე კომენტარი და დღესაც იგივეს ვიმეორებ. ხლა მე არ მაქვს რაღაც სპეციალური ცოდნა საექიმო რომ შევაფასო ეს სიტუაცია, მაგრამ ერთი რამე ცხადია, რომ მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობაზე სრულად პასუხისმგებელი არის სახელმწიფო, იმიტომ რომ მის ხელში არის დღეს ის და ამიტომ ნებისმიერ კითხვაზე პასუხი მიიღოს დამაჯერებელი და ნებისმიერ კითხვაზე მათ უნდა გასცენ პასუხი. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ამიტომ ურთიერთსაწინააღმდეგო ინფორმაციას ვისმენთ, ხო? ერთი მხრიდან გვესმის, რომ დღე-დღეზე რეანიმაციაში მოხდება, მეორე მხრიდან გვესმის, რომ ეს ასე არ არის და რაღაცა სხვა პროცესებისთან გვაქვს საქმე, უფრო იოლათა ყველაფერი. ეგ სიმართლე გითხრათ, მე მიჭირს ამ ყველაფერში ესე გარკვევა, მაგრამ ერთი რამე ცხადია, რომ ეს პასუხისმგებლობა ყველამ კარგად უნდა გაიაზროს და ამ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე უნდა იმოქმედონ და რაც მთავარია მას როგორი დამოკიდებულება უნდა კონდეს რომელიმე პარტიას თუ ხელისუფლებას მისდამი, მის ჯანმრთელობა უნდა იყოს დაცული ბოლომდე და ჩვენ არ უნდა მივიღოთ ამ შემთხვევაში ფატალური შედეგი. ცხადია თქვენ თქვით და სწორადაც აღნიშნეთ, რომ ზოგადად ადამიანის ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებებს და განმარტებებს ექიმები უნდა აკეთებდნენ, ამიტომ დავსვეკითხა რა შეხედავთ გამოსავალს, იმიტომ რომ ორი სხვადასხვა შეფასება გვესმის. ესეც აქაც პოლიტიკური ელფერი მეცა ამ საკითხს, იმიტომ რომ ერთი მხრივ ისმენთ ექიმთა ერთი ნაწილის განცხადებას, რომ პაციენტი არ იღებს სათანადო სერვისებს და საჭმელ სათანადოდ, მეორე მხრივ სახალხო დამცველის ირგვლივ შეკრებილი კონსილიუმი სხვა დასკვნას აკეთებს და ამბობენ, რომ აქ მისი მკურნალობა არის შეუძლებელი. მე რატო დავსვეს კითხვა, რომ რა არის გამოსავალი, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მნიშვნელოვან პერიოდში ვიმყოფებით და მნიშვნელოვანი გამოცდა გვაქვს ჩასაბარებელი ჩვენს ევროპულ პერსპექტივასთან დაკავშირებით. ხომ არ ფიქრობთ, აი მაგალითად გირს ქონდა მუდმივად სულ ესეთი მოსაზრება, რომ ეს კითხვა შეიძლება გახდეს ერთგვარი ბარიერი ჩვენს დასავლეთთან სიახლოვესთან დაკავშირებით? ვიზიარებ მოსაზრებას, რომ ეხლა თუ ეს ისტორია ცუდად დასრულდება და ღმერთმა დაიფაროს მიხეილ სააკაშვილის სიცოცხლის დაემუქრება სერიოზული საფრთხე, ეხლა არ ამგონია, რომ ამან ხელი არ შეუშალოს ჩვენს ევროპულ პერსპექტივას და ევროპულ ინტეგრაციას, იმიტომ რომ ეხლა ვერავინ ვერ გაიგებს, როდესაც პასუხისმგებლობა აქვს ხელისუფლებას ამ პროცესებზე, რატო დადგა ის შედეგი, რაც შეიძლება დადგეს, ხო, რო დაუშვოთ. ამიტომ ვთვლი, რომ ამას სჭირდება განსაკუთრებული ყურადღება და ყველაზე სამწუხაროდ ჩემთვის არის, რომ ამ ქვეყანაში არ არსებობს ნეიტრალური მხარე ფაქტიურად, რომელიც ამაზე ისეთი ტიპის ინფორმაციას გააჟღერებ და ისე ისაუბრებ და ვისაც ახლა მე თქვენთან ეთერში მოვიშველი, ვიტყოდი, რომ აი მე მჯერა მაგალითად ამ კაცის, ამ ექიმის, ან არ ვიცი ამ გამოსვლის, იმიტომ რომ ფაქტიურად პოლიტიკამ ორნაწილად გაყო ყველაფერი და რთული არის ამ შემთხვევაში ხალხისთვისაც გაიგოს საით არის სიმართლე და საით არის რაღაცა ან გაზვიადება თუ манипуляция თუ ასე შემდეგ. მაგრამ საბოლოო ჯამში ერთი რამე ხო ცხადია, აი ფაქტი რო ავიღოთ, მიხეილ სააკაშვილი ახლა
იმ მდგომარეობაში არ არის, ამ მდგომარეობაში ყოველთვის სიხეში შევიდა. ანუ ეს მდგომარეობა ხო გაუარესებულია, ეს ხო მოცემულობა არის და ამ მოცემულობიდან უნდა გამოვიდეთ, მაინც რომ ეს ყველაფერი უარესობისკენ მიდის და ამას მეტი პასუხისმგებლობა მოკიდება ესაჭიროება. კარგი, შემდეგი საკითხი, ანუ თქვენ მე რითაც დავიწყე საუბარი ცოტა ხნის წინ, ასეთი რამ განაცხადეთ მედიასთან, რომ სამი პარტია, რომელიც სამუშაო ჯგუფებს პროტესტს უცხადებს და ვინც ამ ფორმატში მონაწილეობდა, შეურაცხყოფას გვაყენებს, აღმოჩნდა რომ საარჩევნო საკითხებზე ორჯერ შეხვდა ქართულოცმა. შეგვიძლიათ უფრო მეტი კონკრეტიკა გვითხრათ ამ თემასთან დაკავშირებით და რა დასკვნის გაკეთების შესაძლებლობას გაძლევთ ეს? Ну, რა თქმა უნდა, ეხლა ჩემთვის აბსოლუტურად მოულოდნელი იყო შევედით სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე, რომელიც არის მონათლული რაღაცა და დემონიზირებული არის და ვინც იქ ესწრება ყველა შეურაცხყოფას აყენებენ ეს ადამიანები და გავიგეთ რომ ქართული ოცნებასთან ორჯერ ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას ლელოს და სტრატეგიების შეხვედრა საარჩევნო კანონმდებლობაზე მათი მოსაზრებები გაიზიარეს ნაწილობრივ და მე დავსვი ლოგიკური კითხვა მაშინ ვის უცხადებენ იმას რა ქვია ბოიკოტს ჩვენ გირს და ბატონ გიორგი ახალიას პარტიას, ანუ თუ ტექნიკურ აპარატს, ვინც ამ ყველაფერს იქ იწერს და ესწრება, გაუგებარი არის უბრალოდ ჩემთვის. და მეორე მხრივ, ბატონ ლევან, ამ გადაწყვეტილებით საერთაშორისო დონეზე ხო არ ზარალდება ის პროცესი, რომელშიც თქვენც მონაწილეობთ და სამუშაო ჯგუფები შედეგსდებენ. ანუ რადგან ჩვენი მთავარი ამოცანა არის სწორედ პოლარიზაციის დაძლევა და ინკლუზიურობა და ყველას ჩართულობა, აქ პრობლემა ექმნება, ხო, ამ პუნქტის შესრულებას. ხო, მე ყოველთვის ამას ვამბობდი, რომ მნიშვნელოვანია მათი მონაწილეობა. და თუ მაინც მონაწილეობენ, ალბათ ამას ჩუმად აკეთებენ და მე ამას ასაღებენ რაღაც პრინციპულ პოზიციად, რომ აი როგორი პრინციპულები არიან და ქართულოცემასთან არ ჯდებიან ერთმა გიდაზე. ანუ აი ამ რაღაცა სიყალბეს ხო საზღვარი აქვს არა? და რა ახსნაგაქ, რატო აკეთებენ მაშინ ასეთ ჩუმად შეხვედრებს? არ ვიცი, ეს მათ უნდა კითხოთ ალბათ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ უბრალოდ თავის ამორჩეველს არწმუნებენ რამდენად მტკიცეები არიან და პრინციპულები ამ ვითომ ბრჭყალებში რაღაცა ბრძოლაში ქართულ ოცნებასთან და სინამდვილეში სულ სხვა პროცესებს ვადევნებ თვაყურს. რაზეც მთელი ეს პერიოდი აქეთ მოუწოდებდი, თხოვდი, ვეუბნებოდი, რომ მოდით დაჯექით ჩვენთან ერთად მივაღწიოთ იმ შედეგს, რომ მე საფრთხე არ დაემუქროს საბოლოო ჯამში ჩვენს ევროპულ პერსპექტივას და ამის აპასუხოთ ვიღებდით შეურაცხყოფას, რომ რა ვიცი, ლევის ფოთოლის ფუნქცია აქვს ამ ჯგუფებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეხლა საზოგადოება განსაჯოს ამის შემდეგ, ვინ არის ამ შემთხვევაში სიყალბის მხარეს და ვინ არის, რა ვიცი, იმის მხარეს, რომ საბოლოოდ შედეგი მივიღოთ. და ჩემთვის მთავარი სიმართლე გითხრათ, არის ის კი არა, ვინას დაესწრება, ვინ შეხვდება, რაც უნდა ის გააკეთო. ჩემთვის მთავარი არის, რომ ეს პროცესი, რომელიც მიმართაც მთელ ქვეყანას ყურადღება აქვს მიპყრობილი და რომელიც არის მართლა გადამწყვეტი ჩვენი ქვეყნის პერსპექტივისთვის, ევროპული პერსპექტივისთვის, არ დაზიანდეს და საჯაროდ ვამბობდი ყოველთვის, რომ ასეთი მოქმედება აზიანებდა ამას. გასაგებია. თურმე მე ჩუმად იგივეს აკეთებენ, რასაც, რა ვიცი, ჩვენ საჯაროდ ვაკეთებთ. დანარჩენი რა გითხრათ? დიდი მადლობა, ლევან იოსელიანი პასუხობდა ჩვენს კითხვებს. გმადლობთ გადაცემაში მონაწილეობისთვის.